თქვენ მართლა იმის რა ქვია დათვის მეგობარი ხო არა ხართ, არა? არა, როგორ გეკადრება, გეთახვა. ესე ჩვენ ეხლა ის ხო არ გვინდა რომ აი აბა შენ აბა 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 გულისხმებოდა მაშინ. ვსაუბრობთ ქალბატონო ანუ მეც ხო? ხო ორ ხმაში ხო არ უნდა ვისაუბრო? კი ბატონო. არა, როგორ გეკადრება? აბა ვინ იყო? ვინ იყო? აბა ვინ იყო? ეს ყლეა არა? მაშინ ბატონ გიორგი. ერთ წუთი დავასრულებ ანა და შესაბამისად ყველას ეხება ვიღაცას ხო მიეძღვნა მათ შორის იმ ალიანსიდან ბატონ გიორგი. ანინა პასუხობთ. რა როცა პასუხს დავასრულებ, გავიგე თქვენი კითხვა და მინდა გიპასუხოთ. კაი ჩემო ძმა. შედეგს ვერ მიაღწიაო. ვინ? ვინც იარაო. გამიგეთ? ვინ ხო და მერე ვინ იგულისხმება? კიდევ ერთხელ გესმით? ე მაგაზე აბა ვინ იყო? ვინ იყო? აბა ვინ იყო? ე ვერ არის კარგად ეს, ვერ არის კარგად. ამას გიხსნით, რა ვიცი რა გაუგებარს ლაპარაკობ რამეს? ხო და ჩვენვე არ უნდა მივდიოდეთ ამ გზაზე. განცდა ბატონ გიორგი რომ რამეს ვერ ვგებულობ. ხო და არა, რა ვიცი, მესამეჯერ ვიმეორებთ, იმიტომ. მესამეჯერ რო იმეორებთ, ამიტომ მაქვს ეს კითხვა, რამე განცდა დაგიტოვეთ, რომ რამე ვერ თქვენ ხლა, როგორ არა ეს ყველაფერი კარგად თუ დამასრულებინებთ, ბოლომდე ვიტყვი. ბრძანეთ. გავიგე რომ ერთმანეთი არ გიყვართ, მაგრამ ქვეყნის სიყვარულმა გაგაერთიანათ, აზრთა სხვადასხვაობა რომ გაქვთ, ესეც გავიგეთ, რომ ეს ყველაფერი საჯაროდ რომ არ უნდა გამოიტანოთ, ესეც გავიგეთ, ანუ მორჩა ეს ამბავი, ეს დაპირისპირება დამთავრებულია, რომ დაუსვათ ამას წერტილი და თქვენც რომ დაგემშვიდობოთ, ბევრი ვილაპარაკეთ. <laughs>